Mamindo Basa Cartoloshi or Adamiani Mskrla Lago de Hisrayon is Sopel Vardi Subanshi Dito Obam Electrosa de Nebigat Scutari Shedega that Soplis Mshorebi, Otstats Hratzlis Aptandil Cochesuli Daseve, Specialist Ormotis Nicolas Areva, Zegardates on the Regunis Ramdeni Mesopolski Electroenergia Club, Army, it's on the Batumza, Sariabilatio Samusha, Bistasrubam, the problem is Karishamusha, Opsats Hobebi, the Sacomunicatio Xeri. Ухелгаме ардахлоებით 13000 абонентმა გაატარა ელექტროენერგიის გარეშე დითოვლობის გამო ხდება დაზიანებები ინტენსიურად საყრდენებისა და სადენების დაზიანების გამო აი ამ წუთებისათვის შემიძლია გითხრათ რომ კახეთის რეგიონის მასშტაბით თელავის გურჯაანის ლაგოდეხის ახმეტის ყვარლის მუნიციპალიტეტებში დაახლოებით სულ 50 სოფელს არ მიეწოდება ელექტროენერგია დაზიანებული სადენის აღდგენის საბვის ქვეშ მოყვან სამწუხაროდ ორი ადამიანი ჩვენთან ახლა გზები არც შეხერგილა, იმიტომ დიდი პრობლემა იდა მაინც არ არის ლაგოდეხში. ელექტროენერგიაც ფაქტიურად უმეტეს სოფლებს მიეწოდება. რაიონის ცენტრშიც არის. რაც შეეხება ამ ორი მამაკაცის გარდაცვალებას, კი მოხდა ეგეთი ფაქტი შეკეთების დროს გარდაიცვალა ორი მამაკაცი. მე არანაირი შეზღუდვა არ არის, შეურითში მუშაობს ყველა დაწესებულება და ყველა საწყობი.